გამარჯობა საქართველო, გიზო უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ეხლა იწვიმა სულ და სალომე მითხრა, რომ აუცილებლად უნდა გადავუღოთ ცისარტყელას ვიდეო. და ესე გამოიყურება ბედნიერი ამერიკა, ბედნიერი შვილი, ბედნიერი სამეზობლო და ბოლოს და ბოლოს ბედნიერი ცისარტყელა. აი ესე გამოიყურება ცისარტყელა ჩვენს თავზე. მე მინდა გისურვოთ, რომ სულ ლურჯი ცა იყოს თქვენზე და სულ ცისარტყელები, თუ ეს შესაძლებელია. ესე რა ლამაზი ფერები აქვს ცისარტყელას, ხო? და ეს კიდე ჩემი ცისარტყელა, ჩემი სიცოცხლე, ჩემი ცა და ჩემი დედამიწა. გამარჯობა. რა, კურდღელი ხარ? ხო. და კიდე რა იცი ქართულად, აბა მითხარი. გამარჯობა. ქათაფისო. კიდე? არა, ხო. ჩემია. შენია. მე მინდა საქართველო. საქართველო. თბილისი. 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 მოდი აქ. კიდე? კიდე, კიდე რა იცი? Tbilisi. Tbilisi. I agree. Another rainbow went to war. Daikarka, cisartqela. Watch my toby in school or don't quit it. Magi. Magi. Okay, come here guys. Welcome to another GIZO.TV. Daichi esa shen da ekhla shen chai.